ეროვნული საათქეოსა აგენტოს ინიციატივით მცხეთამთიანეთის რეგიონში სოფელ ლაფანანდკარში ახალი სანერგი მოეწყობა. სანერგის მოწყობის პროცესს დღეს გარემოს დაცვის მინისტრი ელგუჯა ხოკრიშვილი მცხეთამთიანეთის გუბერნატორთან ნუგზარ ყიფიანთან ერთად ადგილზე გაეცნო. ტყის დროებითი სანერგიების არსებობა მნიშვნელოვანია ტყის აღდგენის სამუშაოების წარმოებისათვის, რაც ბოლო 15 წლის განმავლობაში არ განხორციელებულა. ბარისახოს სატყეობანზე მიმდინარეობს ტყის დროებითი სანერგის მოწყობა. ეს ტყის აღდგენის მიმართულებით ძალიან ეფექტური ღონისძიებაა. ჩვენ ვახორციელებთ საქართველოს მასშტაბით 6 რეგიონში. დაითესება ტყის სხვადასხვა სახეობები, მათ შორის წითელი ნუსხის სახეობები. საჭირო არის ტყის განახლება, დაზიანებული ტერიტორიების ხელახლა ნერგებით აღდგენა. შეფოთშორის ეს მარტო ტყი არ არის, ამასთან წყალიც არის დაკავშირებული. წყლის რესურსიც ესევე იცლება. ამიტომ ეს ადგილი, რომელიც ახლა შერჩეულია დუშეთის რაიონში, ბუნებრივი გარემო არის ესეთი სანერგისათვის.